Ladies and gentlemen, introducing to you first fighting out of the blue corner. She's 20 years old, standing 156 centimeters tall, weighing in 54.25 kilograms. Her professional record, one bout, one loss. Ladies and gentlemen, representing Lion Fight Club, Baku, Azerbaijan, she's Aytan, she Wolf Izentanli. And her opponent fighting out of the red corner. She's 23 years old, standing 170 centimeters tall, weighing in at 54.2 kilograms. Professional record, one bout, one win. Ladies and gentlemen, representing Tiger Muay Thai, Tbilisi, Georgia, Helene, the Blood Fairy, Loladze. Your referee judge, Marco Breuersen. საოცარი დაპირისპირება შეიძლება ვიხილოთ და ელენეს წინვალე გამარჯვება. პირველი რაუნდიც დაიწყო, მებრძოლებმა შეახიეს ხელი ერთმანეთს, ელენე ლოლაძე კი აქტიურად იწყებს თავიდან გადავიდა შეტევაზე, ძალიან კარგი, ესე რომ ვთქვათ, ჭიდაობა, ანუ მარჯვენა, ესე რომ ვთქვათ, ჯების შემდეგ კარგად გადავიდა შეტევაზე. დაახრჩობს ელენე თუ ასე გაგრძელდა. კი, ანუ გადაყვანა უნდოდა ელენე ლოლაძის, რა თქმა უნდა, აიდანიც ხვდება რომ სტრაიკინგში მასზე უკეთესი შეიძლება იყოს ელენე. შანსი არ აქვს ამის თქმა შემიძლია და აი ზუსტად ამიტო აპირებდა ეხა ფეხში შესვლას და მის გადაყვანას და აი ცდილობს ისევ ელენე ლოლაძე მის განეიტრალებას და გამოუვიდა კიდევაც. აი ხო ნახოთ, შეიძლება ძალიან კარგად აუღოს ეხა. ნახავთ ელენე ლოლაძე ჯერჯერობით კარგად იცავს თავს აიდანი. აი ახლა უკვე ელენეს კარგად შეუძლია ყველაფრის გაკეთება. კარგი პოზიცია ძალიან კარგი პოზიცია მოიპოვა ელენე ლოლაძემ ამ წუთისთვის. აუ ნახავთ კიდეც. აი ისევ არა, აი რასაც ვამბობ, როდესაც სტრაიკინგში ვეღარ ხედავს გამოსავალს აიდანი, რა ეს ძალიან კარგი აპქიკი იყო. ფეხზე მდგომელი თუ დაახრჩობს, ასეთი რამ მინახავს მარიამ ტორჩინავამ გააკეთა სხვათა შორის თავის დროზე. ისევ ძალიან კარგ პოზიციაში მოხვდა ეხა ელენე ლოლაძე და ძალიან მძიმე და უპასუხო აზრი არ აქვს, მე მგონი უნდა გააჩეროს მარკო ბროესენმა ეს შეხვედრა, ისეთი დარტყმები გაზრდის აიდან ისგენდერლის. მაგრამ ამოტრიალდა. ყოჩაღ აიდან ისგენდერლის მაინც რომ წამოაყენა კარგი ჰედქიკი, მეორე ძალიან კარგი ჰედქიკი, მესამე ჰედქიკი დაბლოკა უკვე და გადაიყვანა აიდანმა ელენე ლოლაძე, მაგრამ ძალიან კარგი ტეიქდაუნ დიფენსი თავდაცვა გამოამჟღავნა ეხა ელენე ლოლაძემ. ჰედქიკ რამოდენიმე აი როგორ ძალიან მაგარი მუხლი გაუტარა ეხა ელენე ლოლაძემ აიდანს და ისევ ძალიან მძიმე დარტყმებით და დაასრულა მარკომ ეს ბრძოლა. ელენე ლოლაძე კი ტექნიკური ნოკაუტით არის გამარჯვებული. პირველი ესე რომ ვთქვათ, მანდილოსნების დაპირისპირება IFC-ს რეიჯზე პირველი ფინიშით დასრულდა და ქართველმა მებრძოლმა მოიპოვა გამარჯვება.